ვიდრე სახლიდან გახვალ. ვიდრე სახლიდან გახვალ. ვიდრე სამსახურში მიხვალ. ვიდრე სამსახურში მიხვალ. ჩერდე დილა რადიო 1-ზე. პიკის საათი იწყება. FM 102.4. Dilam მშვიდობისა მეგობრებო მოგესალმებით ტალღიდან FM 102.4 პროგრამა პიკის საათს უსმენთ და სოფო გოდუაძე და ზაზა ხუციშვილი ამჯერად უკვე ეთერში დაუბრუნდით სტუმრებთან ერთად და უნდა ვისაუბროთ ერთი ძალიან საინტერესო ღონისძიების შესახებ რომელიც გუშინ მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნულ სასახლეში გამართა ეს იყო პოეზიის საღამო სახელწოდებით პოეზიის ხელის უფლება და რითი იყო ეს საღამო გამორჩეული ეს იყო პირველი ინკლუზიური პოეზიის საღამო სადაც ავტორების მიერ წაკითხული ლექსები წარმოდგენილი იყო ჟესტების ენაზეც ჩვენ აი ამ ღონისძიების შესახებ და ზოგადად იდეის მნიშვნელობის შესახებ უნდა ვესაუბროთ ღონისძიების ორგანიზატორს იდეის ავტორს ლიკა ბურდულს ასევე ჩვენთან გადაცემაში სტუმრად გახლავთ საქართველოს ყრუთა კავშირის ვიცე-პრეზიდენტი ქალბატონი მაია მონტონიძე ასევე მონაწილე პოეტი ელენე ჩიქოვანი და თარჯიმნობას გაგვიწევს სოფო იაკობიძე ისინი ვინც რადიო 1.1 ჯისე გვისმენენ და გვიყურებენ მათ საშუალება ექნებათ რომ მიადევნონ თვალი ზუსტად აი ამ ჟესტების ენაზე წარმოდგენილ ლექსებსაც რომელსაც წაიკითხავენ ჩვენი სტუმრები მივესალმებით თითოეულ მათგანთან ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის და ვიდრე ჩვენ საუბარს დავიწყებთ ღონისძიების შესახებ მე მსმენელებს ვეთქვი რომ მათ ასევე შეუძლიათ ჩვენთან დაკავშირება სტუდიის ტელეფონის ნომრებზე 2409192 2409292 და ჩვენ რა თქმა უნდა გარდა ღონისძიებისა უნდა ვისაუბროთ სმენა დაგვეითებულ ადამიანებთან ურთიერთობის სპეციფიკის და პრობლემატიკის შესახებ და შესაბამისად მათ შეუძლიათ თავიანთი მოსაზრებები და სათკივარიც გააჟღერონ ჩვენი ეთერის მეშვეობით მოგესალმებით ლიკა კიდევ ერთხელ და მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა მოდით მოგვიყევით აი ესეთი საინტერესო ღონისძიების ჩატარების იდეა როგორ გაჩნდა კი ბატონო, პირველ რიგში მივესალმები თქვენს რადიო მსმენელს, მოგესალმები თქვენ და დიდი მადლობა მოწვევისთვის. საიდან გაჩნდა ეს იდეა? 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს ჩვენ ჩავატარეთ საკმაოდ მნიშვნელოვანი ღონისძიება. ღონისძიება მიზნად ისახავდა, რომ ხელისუფლებისთვის და საზოგადოებისთვის დაგვენახებინა, რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა ეს კონკრეტული სეგმენტი, ყრუ პირები არიან ჩვენი საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილი. ჩვენ საკრებულოში ჟესტების ენაზე შევასრულეთ საქართველოს ჰიმნი. აი მაშინ, როდესაც მე პირადად ვუსმენდი და ვუყურებდი ამ ჰიმნს, სწორედ მაშინ დავინახე რა მხელა პოეზია და რითმი იყო ჩადებული ჟესტების ენაში. ძალიან ლამაზად შეხერდა და გავიფიქრე, რომ ძალიან ლამაზი იქნებოდა ლექსები ჟესტების ენაზე წარმოდგენილი. გარდა ამისა, საზოგადოების ეს ნაწილი, ყრუპირები, მოტივირებულები არიან, მონდომებულები არიან, რომ ჩაერთონ ნებისმიერ საზოგადოებრივ საქმიანობაში, სურთ აქტივობა. უბრალოდ ჩვენ საზოგადოება არ ვართ გარკვეულწილად მზად ამისთვის და აქედან გამომდინარე ჩვენი სურვილი იყო და იდეის, ასე ვთქვათ, არსიც ეს არის, რომ ისინი ჩვენთან ერთად ჩაერთნენ სხვადასხვა საქმიანობაში და გუშინდელი საღამოც ერთდროულად ერთი მხრივ ეს იყო ჟესტების ენის პოპულარიზაციაზე ორიენტირებული და გარდა ამისა მას ჰქონდა საქველმოქმედო ხასიათი. ასე რომ თვითონ მათი მონაწილეობით, თვითონ ჟესტურ ენაზეც, როდესაც რაღაცა სიკეთეს გააკეთებ, ვინმესთვის თანადგომას გამოხატავ, ეს არის მათი სწორი ჩართულობა საზოგადოებაში. რაც შეეხება გუშინდელ საღამოს, ეს იყო პირველი ნამდვილად საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში, თქვენ წარმოიდგინეთ, პოეზიის საღამო ჟესტურ ენაზე შესრულებული, რომელიც სწორედ აი ამას იზახავდა მიზნად, რომ ჟესტების ენის პოპულარიზაცია გავაკეთოთ, რომ საზოგადოებას მოვუწოდოთ, რომ ყოველდღიური, ასე ვთქვათ, კომუნიკაცია ქონდეთ საზოგადოების ამ ნაწილთან და თავად ისინი წავახალისოთ და აგზნობინოთ, რომ ისინი ჩვენი განუყოფელი ნაწილი არიან. გუშინ წარმოდგენილი იყო ელენე ჩიქოვანის, გია ჯავახიშვილის, ლიკა ბურდულის და მარი ბურდულის ლექსები ჟესტურ ენაზე. და ეს იყო ერთგვარი, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მოწოდება პოეზიის ხელოვნების სხვადასხვა დარგის წარმომადგენლებისთვის, რომ მათ თავიანთი შემოქმედება ხელმისაწვდომი გახადონ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთათვის და რაც მთავარია, რომ ასეთი ღონისძიებებით ჩვენ შევძლოთ აი ამ თანაბარი შესაძლებლობების უზრუნველყოფის ხელშეწყობა მათთვის. ვინ იყვნენ ის ადამიანები, რომლებმაც მიიღეს მონაწილეობა ღონისძიებაში? მოგვეტავით მათ. კი ბატონო, ანუ პოეტები
როგორც გითხარით, ელენე ჩიქოვანი, გიორგი ჯავახიშვილი, ლიკა ბურდული, მარი ბურდული, მათი ლექსები იყო წაკითხული და პარალელურად ამ ლექსებს თარგმნიდნენ სურდო თარჩიმნები, ქსენია მოსიკაშვილი, სოფო გოგიშვილი, სოფო იაკობიძე და ნინო გელაშვილი. ეს ღონისძიება იყო ყრუთა კავშირის ძალიან დიდი მხარდაჭერით და თანადგომით და მათი ასე ვთქვათ უშუალო მონაწილეობით სურდო თარჩიმნების ყრუთა კავშირის წევრები არიან. ძალიან დიდი შრომა ჩაიდო ლექსების თარგმანში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სიტყვა შესტუმრე ენაზე არ არსებობს. ესეც ჩვენი ბრალია, საზოგადოების ბრალია, იმიტომ რომ წლების განმავლობაში რაც გარკვეული სტიგმების და არასწორი სწავლების მეთოდოლოგიის გამო ჟესტური ენა ვერ განვითარდა. აქედან გამომდინარე ჩვენ დაგჭირდა შესაბამისი სიტყვების მოძებნა. თვითონ ქალბატონი მაია უკეთესად ისაუბრებს ამ თემაზე. ჟესტური ენა პოეზიისთვის და ჟესტური ენა ჩვეულებრივ ყოველდღიური საუბრისთვის განსხვავებულია და ძალიან დიდი შრომის და აი ეს შრომა ჩადეს მათ ძალიან დიდი სიყვარულით და ამისთვის მე მინდა მათ მადლობა გადავუხადო, მათ გარეშე ნამდვილად ვერ შედგებოდა ეს სახმა. ძალიან საინტერესოა, თავად აი სმენა დაქვეითებული ადამიანები როგორც მეხვდი არ მონაწილეობდნენ ამ ღონისძიებაში, მაგრამ სამომავლოდ ხომ არ იგეგმება თქვა მათგან რომელიმე მათგან შეიძლება წერდეს ლექსებს და აი ამ თქვენი დახმარებით უკვე მათი პოეზიის საღამოები გამართოთ. ამის შესახებაც ვისაუბრებ. ეს იყო გუშინდელი პოეზიის საღამო, იყო ერთგვარი ექსპერიმენტი და საპილოტო ვერსია. ჩვენ დაგეგმილი გვაქვს ცნობილი ქართველი და უცხოელი პოეტების ლექსების ჟესტურ ენაზე თარგმნა, რომელშიც აუცილებლად მონაწილეობას მიიღებენ თავად ყოპირებიც და სახიობები. გარდა ამისა, მე ნამდვილად ვერ გეტყვით, ზუსტად მაგაზე ფიქრობდი გუშინ, რომ შეიძლება თუ არა ასეთი პირი წერდეს ლექსებს და რამდენად შეიძლება მისი ადაპტირება მოხდეს. ამის შესახებ ალბათ ჯობია რომ ქალბატონი მაია ისაუბროს. ქალბატონი მაია, უკვე თქვენთან გადმოვალ შეკითხვებით, უპირველეს ყოვლისა აი ამ ღონისძიების მნიშვნელობის შესახებ რომ ვისაუბროთ. რეალში მინდა მადლობა გადაგიხადოთ მოწვევისთვის და აი ამ თემის პოპულარიზაციისთვის, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და ყველაზე მეტად წაადგება საზოგადოებას, როგორც სმენიანს, ასევე სმენა დაქვეითებულ ადამიანებს. მე მინდა გითხრათ, რომ საღამო იყო მრავალი დატვირთვის მატარებელი, არა მარტო ის, რომ პოეზიის საღამო გაიმართა ჟესტურ ენაზე, ეს გახლდათ საქველმოქმედო აქცია, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე და მინდა უსურვოთ გამოჯამრთელება იმ ადამიანს, რომელმაც ასე ვთქვათ ჩვენი დახმარება ის ხელი დასჭირდა. ასევე სმენა დაქვეითებული ადამიანები ესწრებოდნენ ამ საღამოს საკმაოდ დიდი რაოდენობით. ისინი პირველად იღებდნენ მონაწილეობას და პირველად მოხვდნენ ასეთ ღონისძიებაზე, შესაბამისად არც გამართულა საქართველოში მსგავსი რამ. ამისათვის მინდა მადლობა გადაუხადო ქალბატონ ლიკას. ეს არის პოეზია, რომელიც გვესმის ჩვენ და მას აქვს დატვირთვა ის, რომ არარეალურ სამყაროში გვიწევს მოგზაურობა. აი ეს ფენომენი იყო სწორედ წარმოდგენილი არარეალური სამყაროსი, თუ როგორ შეიძლება ეფიქრათ ამ ადამიანებსაც იმ ემოციებზე, რომელსაც შეიძლება ადამიანები ფიქრობდნენ და წერდნენ. რა საკვირველია, სმენა დაქვეითებული ადამიანებიც წერენ ლექსებს, მსოფლიოში არიან ძალიან ცნობილი რეჟისორებიც, მსახიობებიც და ჩვენ გვინდა სწორედ ესეთი საღამოებით შევქმნათ საქართველოშიც იგივე კულტურა, რაც არსებობს განვითარებულ ქვეყნებში. ჟესტურ ენას რაც შეეხება, ჩვენ ვართ განვითარების ეტაპზე, როგორც გავუტოლებ ამ აღნიშნა,
ქართული ჟესტური ენა ბოლოწლებია დაიწყო განვითარება და მოგეხსენება ენას მუდმივად ჭირდება განვითარება. ჩვენი ენის განვითარების მიზანი გახლავთ ყველა ქართული სიტყვა იყოს თარგმნილი ჟესტურ ენაზე და რეგისტრირებული შესაბამისად ეს რუხერ მისაწვდომი იყოს არამარტო მენადაქვეითებულებისათვის არამედ ფართო საზოგადოებისათვის და შესაბამისად იყოს გამოყენებადი. რა თქმა უნდა ეს ლექსები იყო რთულად შესასრულებელი იმდენად რამდენადაც ეს ჟესტი იშვიათად იხმარება მოხმარებადი არ არის აქედან გამომდინარე სულ თარჩინებს მოუწიათ მეტი ძალისხმევა მაგრამ ეს არის ძალიან სასარგებლო მათთვისაც არამარტო მენადაქვეითებული ადამიანებისათვის და ზოგადად ხელმისაწვდომი არ არის არც ერთი ღონისძიება საქართველოში თუ ის არ იქნება ჟესტურ ენაზე თარგმნილი ამიტომ ისინ ვერ ესწრებიან თეატრებს კონცერტებს შესაბამისად შესანიშნავ შოუებს რომელიც იმართება საქართველოში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ეს იყო სპონტალურად მოპატიშებული ადამიანები და ამას თუ მიეცემ ასე ვთქვათ გეგმიური ხასიათი დარწმუნებული ვარ იქნება ძალიან დიდი ინტერესი და ძალიან დიდი დასწრება ექნება ასეთ საღამოებს რამდენადაც მათ დეფიციტს წარმოადგენს ადაპტირებული გარემო ამ შემთხვევაში ვგულისხმობ ჟესტური ენის გარემოს ადაპტირება ეს არ არის ფიზიკური გარემოს მხოლოდ და ჩვენთვის მენადაქვეითებული ადამიანებისათვის ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ინფორმაციის მიღების საშუალება მივცეთ ყველგან სადაც არ უნდა იყვნენ ისინი თუ შეიძლება რომ ვისაუბროთ აი შედეგებზე თუ ქონდათ მათ საშუალება გასაუბრებოდით რეაქცია აი მიიღეს ეს როგორც ვთქვათ შინაარსი თუ აი რითმაც იგზნეს აი ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. რა თქმა უნდა, ვესაუბრე, ვერ მოხერხდა ყველა ადამიანთან საუბარი და დღეს გეგმავთ ფართო შეხვედრა გავაკეთოთ ამ თემაზე და განვიხილოთ. მაგრამ ვისაც კი შეხვდა გამოსვლისას ოპერატორი იყოს მენადაქვეითებული, რომელიც იღებდა აი ამ საღამოს და მან თქვა, რომ მე გადავდე კამერა გვერდზე, იმდენად სასიამოვნო იყო ჩემთვის ამის მოსმენა და ეს არის ყველაფერზე პასუხი ალბათ. ემოციის გარეშე ალბათ შეუძლებელი იყო ამ საღამოზე პირველად, როცა ერთად ვისმენდით პოეზიას. ეს იყო ყველაზე ამაღლებული გრძნობა, რაც ჩვენ ჰქონდა. ძალიან სასიამოვნო, რომ აი ჩვენ ჰქონდა საშუალება უახლოეს წარსულში გვედევნებინა თვალი ახალგაზრდების უსრულებლად სატელევიზიო პროექტებში მიიღეს მონაწილეობას მენადაქვეითებულებს გულისხმობ, აი ეს პოეზიის დარგიც ასე ვთქვათ ხდება ამისათვისება და ნელ-ნელა ეს ყინული დაიძრა, რომ ადამიანებს უფრო მეტად საკუთარი თავის რეალიზების საშუალებაც ექნება და რადგანაც ჩვენ დასტურდათ აი ამ ღონისძიებაში მონაწილე ერთ-ერთი პოეტი ელენე ჩიქოვანი, მას მინდა ვკითხო, როდესაც აი ესეთ შემოთავაზებას იღებთ, რომ მიიღოთ ასეთი ტიპის ღონისძიების შემონაწილება და ასთავარია უკვე ჟესტების ენაზე ითარგმნოს თქვენი პოეზია, აი მოგვიყევით ამის შესახებ. მოგესალმებით, მადლობას გიხდით მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მსმენელსაც. მე ვთვლი, რომ ლექსები როცა გამოგაქვთ ფართო საზოგადოებისთვის, სასიამოვნოსთან ერთად აუცილებლად უნდა იყოს საინტერესოც და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ გუშინეს ჩვენ შევძელით და სხვას ვერაფერს ვერ ვიტყვი, ძალიან ბედნიერი ვარ. ეს სპეციალურად ამ საღამოსთვის შეიქმნა ეს ვთქვათ ლექსები, რომლებიც შემდეგ ჟესტების ენაზე ითარგმნა თუ უკვე არსებული ვთქვათ ლექსების? არა, უკვე არსებული ლექსები ითარგმნა ჟესტების ენაზე. ძალიან კარგი. მადლობა მინდა გადაუხადო ყრუთა კავშირს თანადგომისთვის, ამ დაუღალავი შრომისთვის და მონაწილეობისთვის, მართლა დაუღალავი შრომა ჩადეს გოგოებმა და მადლობა ამისთვის მათ. კი ბატონო. რაც თავია სიყვარული ცავს. კი, ეს არმეპარება. მოდით ერთი ლექსი ჩვენ მოვისმენთ და აი რადიო ერთი წერტილჯიზე თარჯიმას მიადევნებენ თვალს ჩვენი მაყურებლები და თუ კი არიან ჩვენ სვენელებს შორის სვენადაქვეითებული ადამიანები, მათ აი ჟესტების ენაზე სწორედ აღიქვამენ აი ამ ნაწარმოებსაც. რა ლექსია ეს, გითხარით თუ შეიძლება ელენე? ლექსია ხმა მომავლიდან, რომელიც გუშინ გაჟღერდა საღამოზე. გისმენთ თქვენს და ვუყურებთ რა თქმა უნდა სოფოსაც. ადამიანო, ახლა შენი გამკვირვებია. შავთეთრ ოთახში ვიწრო დივანს ნახევრად დავსებ, რაც კი სიყრმიდან ამ წუთამდე გაგჭირვებია, ყველა წუხილით და წყრომით გაქვს თვალები სავსე. ფარდის კუთხეებს ნერვიულად ასწორებ, თითქოს ვიღაცა სელი დავიწყებულ ქუჩას დახყურებ. მტვრისფერი კაბა გაცვეთილი საკმაოდ ძველი და გიშრისფერი მოგონებით სავსე საყურე ცდილობს დამალოს შენ სახეზე ჩაღვრილი წლები.
შენკით გახარდა წვეთებს ითვლი ფანჯრის მინაზე. საათი წივის მოუთმენლად თავისი ნებით, მაგრამ არ იცვრი ადგილიდან ღმერთის ჩინაზე. ასე სიურჩით ნეტავ ქუჩას, რისთვის დახურებ. გაფრიდნენ დღენი და ვერ ხვდები დღემდე ვინახარ. დამჭკნარ ყურებზე შერჩენილმა ძველმა საყურემ მხოლოდ უთქმელი ტკივილები შემოგინახა. ადამიანო, შენი ისე გამკვირვებია. საათიც უკვე გაირინდა თავისით, შვებით, რაც კი სიყრმიდან ამ წუთამდე გაგჭირვებია. უფალთან უნდა ისაუბრო შენივე ნებით. Madlobt. Ძალიან დიდი მადლობა და ისოფოს მინდა ვკითხო, როდესაც აი ხდება ჟესტების ენაზე თარგმნა ამა თუ ნაწარმოების, როგორ ხდება მუშაობა? აქვს თუ არა მნიშვნელობა? აი ელენე რაღაცა ტემპით, კონკრეტული ტემპით კითხულობდა აი ამ ლექსსა. აი ესეთ ნიუანსებს, რომ თქვენ გარდა იმისა, რომ თარგმნა მოასწროთ, ახსაქმელად რომ იყოს ადვილი იმ ადამიანებისთვის, ვისთვისაც არის განკუთვნილი ეს ნაწარმოები. პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობას გიხდით მოწვევისთვის. რაც შეეხება ლექსებს, პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ ძალიან მოხარული ვარ, რომ მომეცა საშუალება ჩავერთო ესეთ ღონისძიებაში, რასაც პოეზია ქვია ზოგადად. ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის პირველ რიგში ამ თემაზე მუშაობა. რაც შეეხება იმ ნიუანსებს ლექსებთან დაკავშირებით, საჭირო არის უბრალოდ, რომ ლექსმა ძალიანაც არ გაასწროს, რომ შემდეგ ჟესტებით მალმალე გაყვა, იმიტომ რომ ეს მალმალე ლაპარაკი შეიძლება ცოტა რთული იყოს ყურსთვის. ახსაქმელი უნდა იყოს ცოტა, ძალიან ნელიც არა, მაგრამ საშუალოდ, ესე რომ მიყვე უბრალოდ ლექს, როგორც კითხულობს, ესე ვთქვათ. და ისე მიყვები შემდეგ შესწავლა. ეს საინტერესოა თვითონ აი თქვენი პროფესია, აი როგორ აირჩიეთ, ვინმე ახლობელი ყავდათ, იქიდან დაიწყო ეს და შემდეგ უკვე არ არის მარტივი ალბათ, ხო? საკმაოდ რთული პროფესია არის. კი, მარტივი ნამდვილად არ არის, მაგრამ ჩემს ოჯახში ბებო იყო სმენა და ქვეთებული, რის გამოც ეს ჟესტური უფრო მალე დავიწყე ამ ენის ლაპარაკი, ვიდრე ქართული ენაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ ფაქტიურად 4 წლიდან უკვე, ასე ვთქვათ, თავისუფლად შემეძლო ბებოსთან კომუნიკაცია და საერთო ენის გამონახვა ელემენტარული სიტყვებით, რა თქმა უნდა, წყალი მომიტანე, ის წაიღე და ესე. შემდეგ გავიზარდე და გადავ წყვეტე უბრალოდ, რომ მესწავლა ეს ენა არა როგორც სამოყვარულო დონეზე, არამედ პროფესიონალურ დონეზე. რა ვიცი, ნენელა გავდივართ ეტაპებს და აი გიშლით თქვენს ხელს ის, რომ ვთქვათ, აი ეს ლექსიკონი ასე დავარქვათ, ამასაც მწირი არის შედარებით. რა ვიცი, აი როგორ გაართვით მაგალითად აი იმ სიტყვების, რომელიც როგორც აღნიშნეთ, რომ არის აღნიშნა, რომ არისო, აი როგორ შეცვალეთ, აი კოლექცია არის მაინც და ეს რითმა და დაირო. ჩვენ ყურთაკავშირში არის ერთი ქალბატონი თარჯიმანი, ჯულიეტა ქვია მას, რომელიც აქტიურად არის ხოლმე ჩართული ეს სიმღერებში, ლექსებში და მასთან ერთად მუშაობდით, რა თქმა უნდა. ჩვენთვის ძალიან სასიამოვნო იყო მისგანი მახალი ჟესტების მოსმენა, რაც თუნდაც მარტო პოეზიას მოუხდება და არ არის ეს უბრალო ჟესტი. და ესე ერთად მუშაობდით, ვიხსენებდით ძველ ჟესტებს, რაც ცოტა რთული იყო იმას ადვილით ვცვლიდით და ესე მიდიოდა შრომა. ძალიან საინტერესო. ქალბატონ მაიასთან მინდა გადმოვიდე შეკითხვით, რადგან ჟესტების ენაზე ვსაუბრობთ. თუ კი აი ადამიანებს ოჯახში არაწყდებიან თქვა სმენა და ქვეითებო ადამიანთან ურთიერთობის კომუნიკაციის პრობლემას, თუ არიან სხვა თქვა ისეთი ადამიანები, თქვა მე ზაზას რომ მოგვინდეს მოსვლა და ჟესტების ენის შესწავლა, აი ესეთი შემთხვევები თუ არის და როგორ ხდება ამ ყველაფრის, რაღაც კურსებია სპეციალური, მოგვიყვეთ ამის შესახებ. რა საკვირველია არსებობს და ჩვენ ამაყები ვართ ნამდვილად, რომ მივაღწიეთ იმას, რომ დღეს შეუძლია ოთხმა ჯგუფმა შეისწავლოთ უფასოდ, უფასო კურსები არის ამისთვის. ეს არის პედაგოგები, რომლებიც მუშაობენ ასეთ ბავშვებთან და ზოგადად ინკლუზიურ სკოლებში, სპეციალიზირებული სპეცპედაგოგები, ასევე მშობლები და ასევე ის სმენა და ქვეითებული თუ ყრუ პირები, რომლებსაც არა გუნდათ წვდომა ჟესტური ენის შესწავლაზე. ესენი არიან უმეტესად სმენის მქონე მშობლების შვილები, რომელთაც სხვადასხვა მიზეზების გამო ვერ მოახერხეს კომუნიკაცია ბავშვთან, რომელსაც აუცილებლად ჭირდება ჟესტური ენაზე ურთიერთობა, იმიტომ რომ სხვა ენა მას უბრალოდ არ ესმის. აქედან გამომდინარე გამოიყო ეს ჯგუფი და ასევე თარჯიმანთა ჯგუფი. მოგიხსენებათ, რადგან პარალელურ რეჟიმში
mim dinare ob gesturienis ganvitareba es imas nishnavs qvela sitqo kartuli unda igos natarguni gesturenaze ra chexeba tavad vin aris organizatori amise es gakhlavt ganflebs da metsnerebis saministro mastalobolta sakhli da sakartvelos khulta kavshiri ertoblivat aketebs stavlebis kurs da zalen tsarmatebulat mebdinareobs ekhvakhan საერთაშორისო ექსპერტიც იყო ჩამოსული დარჩემთა გადამზადების კომპონენტში. ეს არის ძალიან რთული პროფესია, მოგეხსენებათ. საქართველოში ფაქტიურად იყო სამომხმარებლო დონეზე და სამომხმარებლო ლექსიკით სარგებლობდნენ ისინი. დაიწყო კვლევაც ჟესტურიენის ეს უნივერსიტეტის დონეზე გახლავთ და ასევე ჟესტური ენის ენიაზე ვინც მუშაობს მკვლევარი ლინგვისტი, რომელიც გახლავთ, რასაკვირველია ეს არის ჩვენი ორგანიზაციისთან ერთობლივად კეთდება, იმიტომ რომ ჟესტური ენა, ნენის განვითარება ყრუ ადამიანების გარეშე წარმოუდგენელია, იმიტომ რომ ისინი ქმნიან და ისინი ისმენენ, აქედან გამომდინარე ჩვენ ყავს ექსპერტები, ჟესტური ენის წყაროები, წყარო ექსპერტები, ყრუ ადამიანები, რომლებიც ჩართულები არიან. აქედან გამომდინარე ძალიან ადრე გვიან დაიწყო ამ ენის განვითარება და ამიტომ უთხოვნა იმდენად გაიზარდა, უკვე ვეღარც ვაასწრებთ ლექსიკის, ასე ვთქვათ, შექმნა ელექტრონული წიგნები ყრუ ბავშვებისათვის, რას არის არაჩვეულებრივი, ასევე ხელმისაწვდომია ყველასთვის და ასევე მინდა გითხრათ, რომ მშობლებსაც, რომელსაც გამოვიყენებ თქვენს ეთერს, ყავს ყრუ შვილი, აუცილებლად უნდა შეისწავლოს მისი ენა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს პრაქტიკაში რომ შობელი შვილის ნათქვამს ვერიგებს და მოდიან ჩვენ ორგანიზაციაში მისათვის რომ ათარგმნინონ თარჯიმას. ეს მე მგონი არის ძალიან დიდი სირცხვილი, მაგრამ MSP-ს იმ შობლისაც, რომელმაც ეს არ გააკეთა, უნდა იყოს მიდგომა სისტემური სამედიცინო სისტემა, რომელიც პირველად მიდის მშობელი, ასე ვთქვათ, ექიმთან, ექიმა უნდა უთხრას, რომ არსებობს გზა. ეს არის ჟესტური ენის შესწავლა, რა აქვს მნიშვნელობა, როგორი სმენა აქვს მას, დაქვეითებულია, ბავშვებიდან არის, სასწრაფო ჩარევა საჭიროებს და მოგეხსენებათ, ჩვენ ყველანი ოდესაც მივედით სკოლაში, ჩვენ საუბრობდით ენაზე, არ ვიცოდით წერა, ხო? მაგრამ ჩვენ ენა ვიცოდით. აქედან გამომდინარე, სკოლაში რა ენაზე უნდა ესაუბროს პედაგოგმა ბავშვს, რომელმაც არაფერი არ იცის, ხო? ბავშვს, რომელსაც არ ესმის, მე ვსაუბრობ ამ ასეთ ბავშვებზე და აი ამ ყველაფერმა გამოიწვია ის, რომ დღეს ჩვენ გვიხდება, ასე ვთქვათ, ყველაფრის ერთად კეთება. როგორც გავუტმა ლიკამ აღნიშნა, ჩვენ თანამშრომლობთ და ამ ადამიანებს აქვს იმაზე დიდი ინტერესი ცხოვრებისში და გარემოში არსებული მიმდინარე პროცესებისა, იმაზე მეტად ვიდრე ჩვენ თავაზობთ. ამიტომ ისინი ეძებენ კუთხეს, ისინი ეძებენ ადგილს, სადაც ასე ვთქვათ, მიიღებენ ინფორმაციას და კონსტიტუციური უფლება მათი ინფორმაცია ის. მენელი გვეკავშირდება, თუ შეიძლება ვუპასუხოთ მას, დიდი ხანია გველოდება დილა მშვიდობისა. გისმენთ დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. მოგესალმებით. მოგესალმებით თქვენ სტუმრებს. ასეთი კარგი იდეის მომწოდებელი, მე მგონი ჯილდოზე უნდა იყოს. დიდი მადლობა. ჩვენი ახლობლები არიან, ჩვენი საზოგადოების წინვალე ადამიანები არიან. თქვენ ვერ წარმოიდგენთ, რომ ნახოთ თვითონ კავშირში, ქალბატონ მაიას, როგორი ხალხი ყავს, ეს სანადა გაიცებულები, ეს აშხოლტილი გოგონები, ეს წყინვალე, ყველა რო გინარი ადამიანები, ყველა რო სიყვარულით გიღიმისა, ყველა რო გეხუწება, ნუ ეს წარმოუდგენელი რამ არის და მე რატომ დავრეკე ახლა, გადაამისა, ეს ხო პირველი საქმეა ეს ჩვენთვის და ყველა საზოგადოებისათვის. ქალბატონი მაია და ბატონი ბადრი და ქალბატონი ციცო და ეს ისეთი კიდევ რაღაც ძალიან კეთილშობილ საქმეს აკეთებენ, ისინი სოციალურად დაუცველებს ეხმარებიან, აქვთ კონტაქტი და არ ვიცი პირდაპირ როგორ და ჩვენ
ბენეფიციალებმა ზოგიერთებმა გამოთქვით მათი სიყვარულით, მათი დიდი პატივისცემის გამო გამოთქვით სურვილი, რომ ჩვენ ვესწავლა ჟესტური ენა. ჩვენ მასწავლებელი ქალბატონის სოფო, რომელიც ისეთი მონდომებით იყო ამ დღეებში, ისეთი პასუხისგებლობით იყო, ისეთი ენერგია ჩავესა დღეებში ღონისძიებაში, რომ არ ვიცით და გამოგეხმაურეთ, მაპატიეთ, რომ დროთ მაგარია. დიდი მადლობა ზარესთვის, რა ძალიან. ძალიან დიდი მადლობა. დასურვებთ ყველას, ქალბატონ ვაიას, ბატონი ბაზრისა, ქალბატონი ციცოს თავმჯდომარეობით, ყველა თანამშრომელს, ყველას, საერთოდ ყველას. ძალიან მიყვარხართ. დიდი მადლობა ზარესთვის და მადლობა თქვენ, რომ აი ჟესტების ენას ეუფლებით თქვენივე ინიციატივით და ლიკა, მე როგორც ვიცი, თქვენი შემოქმედებაც გაჟღერდა გუშინჯელს აღამაზე, შეგვიძლია თქვენი ლექსიც მომისმინოთ? Ი ბატონო, აუცილებლად მანამდე მინდა ერთი რაღაც თქვა, რომ გუშინდელის აღამო შედგა და რატომ ვამბობ ამას, რომ ძალიან ბევრმა გამოთქვა სურვილი, რომ ისწავლო ჟესტების ენა. Ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ რა მიზანიც ქონდა, ეს მიზანი განხორციელდა და შესრულდა. ძალიან კარგი. ალბათ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყოველას ალბათ ფუფუნება არ ექნება, ეს გასაგები არის, რომ როცა დიდი შეკრება არის, იქ იქნება თარჯიმანი, მაგრამ ჩვეულებრივ ოპერებაში თუ ახლობელი არ ყავს ან ნათესავი არ ყავს, ის საზოგადოება მას უნდა გავაცნობიეროთ, რომ ეს არიან ჩვენი საზოგადოების ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი. მე მაქვს ასეთი კითხვა. ჩვენ საკუთარი წარმატებისთვის ვწავლობთ უცხო ენებს, ხო? რატომ არ შეიძლება ვისწავლოთ და ეს ჩვენი მოქალაქეობრივი ვალი იყოს, რომ ვისწავლოთ ჟესტების ენა, იმიტომ რომ ეს ადამიანები არიან ჩვენს გვერდში. ისე დონეზე მაინც რომ რა თქმა უნდა, ქუჩაში რომ შეგხვდეს, ხო, მათ არ შეეშინდეთ ქუჩაში გამოსვლის. და ჩვენ ახალ ემზადებით რომ მოვისმინოთ მორიგი ლექსი, ადგილები უნდა შეუცვალოთ ქალბატონ მაიას და სოფოს, იმისთვის რომ კამერაში კარგად გამოჩნდეთ და რა ლექსია ეს, რომელსაც მოусმენ და ვუყურებთ კიდეც. ეს არის თავისუფლება. დიახ, ლექსი. თავისუფლება, რა თავისუფლება? უჩემოდ გადაწყდა ჩემი დაბადებაც. ჩემი სიცოცხლისთვის მე არ შემიძლია წლების კი არა და წუთის დამატებაც. თავისუფლება, აჰა, აირჩიე. ყველა საჩვენო გზის ბოლოს სიკვდილია. მომეცით უფლება, მე თვითონ შევიგრძნო ჩემი ნაბიჯების მცდარი იდილია. მე დრო მოვატყუე, მე დრო შევაცდინე. ჩემს წლებს ხან ჩამოვრჩი, ხან კი გავასწარე. მომეცით უფლება, რომ ჩემი საათი ჩემი სიყვარულის დროზე გავასწორო. უნდა გაპატიო თუ არ შეგიძლია ჩემი არსებობის შენად განმარტება. ამ სიყვარულისთვის იქნებ მოახერხოთ ერთად სიკვდილი და ერთად დაბადება. ძალიან დიდი მადლობა. არა ჩაოლებრივია და ჩვენ მცირე საეთერო დრო გჭირდება, შესაბამისად ქალბატონ მაია თქვენთან მინდა ეს შეკითხვით გადმოვიდა და ძალიან მოკლედ რომ გვიპასხოთ. ერთია, რა თქმა უნდა, როდესაც ადამიანებს საშუალება აქვს ხელოვნების დარგები აღიქვან და იყვნენ რეალიზებულები მათში, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია არიან თუ არა ეს ადამიანები დასაქმებულები, რა ბარიერები ხვდება თქვათ აი ამ თქვათ რაღაც პროფესიულ ასპარეზზე. დიახ, მადლობა, მინდა გადაგეხადოთ ამ კითხვისთვისაც, იმიტომ რომ ჩვენ ყავს მსმენელები, არა სმენა დაქვეითებული ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს ხელმისაწვდომი არ იქნება მათთვის, მაგრამ მათი ახლო ნათესავები და მშობლები, რომლებიცაც ასე ვთქვათ, აქვთ ძალიან დიდი იმედი იმისა, რომ ყველაფერი იქნება ძალიან კარგად მათი შვილებისთვის. მე ვიტყოდი, რომ ზოგადად დასაქმების პრობლემა არის საქართველოში. ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს სახელმწიფოსთან ერთად, მინდა გითხრათ, რისი საშუალებასაც გვაძლევს ეს ადამიანი, მათი შესაძლებლობები დღეს მოგეხსენებათ და რა არის ის დრო, სადაც ყველა უნდა მუშაობდეს, ყველა უნდა უმაღლესი განათლება მივიღოთ და მერე დავსაქმდეთ. დღეს არის ძალიან დიდი კონკურენცია ბაზარზე, არის კერძო სექტორი, რომელსაც სჭირდება კვალიფიციური თანამშრომელი და ასე შემდეგ. მათ შეუძლიათ ყველაფერი გააკეთონ, ისინი იყვნენ პედაგოგებიც, მხატვრებიც, ასევე მეცნიერებიც კი და არიან პროფესორებიც ამ დარგში და სხვადასხვა დარგში და ყრუ ადამიანებიც. უმაღლესი განათლების მიღების საშუალება უნდა მივცეთ. დღეს ყველაფერია გარემო შექმნილი, ადაპტირებული იმისათვის, მინდა გითხრათ, რომ ყრუ ადამიანმა ისწავლოს. ჩვენ ეხლა ვმუშაობთ
თუ რამდენად ხარისხიანად მიეწოდებათ ამ ადამიანებს ინფორმაცია, ეს იქნება სკოლამდელი, ეს იქნება სკოლა, ეს იქნება პროფესიულები, რომელიც ძალიან დიდ როლს თამაშობენ და ბოლოს თქვენ კითხვაზე. გეპასუხოთ სახელმწიფოსთან ერთად, კერძო სექტორთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა მინდა, არ ჩამოვთვლი, იმიტომ რომ უამრავი ეს ადამიანები, კერძო სექტორი, რომელმაც ამ ადამიანებს ხელი გაუმართათ, სხვადასხვა პროექტებით, იყო დროებით პროექტები, ისინი დარჩნენ. არიან დღეს არ შემილი არ თქვა ტრენერები, მასალებთა სახლში ყრუ ადამიანები, რომლებიც ასწავლიან ჟესტურ ენას იმ ჯგუფებს, რომელიც მე თქვენ ჩამოგვითვლეთ. ამიტომ ეს არის ძალიან დიდი წარმატება და დიდი მადლობა მათ ამისთვის. კიდევ ერთი მსმენელი გვიკავშირდება, მოასწრეთ მასაც, მოусმინო დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა, მოკლედ მოკლედ ცოტა დრო გრჩება და პატივისემით და შეკითხვა. აი ყრუთა და მუნჯების ჟესტური ენა თუ ერთმანეთთან როგორ რანაირად არის? აი იმათაც ხომ აქვს თავისი ჰმმ, მადლობა შეკითხვისთვის. უპასუხებ ძალიან მოკლედ. დიახ, მე მოკლედ მინდა უპასუხო. მუნჯი არსებობს, არის ის, რომ არ ლაპარაკობს. ჩვენ მუნჯები არ ვართ, ეს არის ამოღებული კარგახანია. ყრუ ადამიანი არის მდგომარეობა, რომელსაც სამეთყოლო ბგერები ტექნიკური დახმარების საშუალებით არ შეუძლია მიიღოს, სასმენაპარატს უგულისხმობ, სმენა დაქვეითებული ადამიანი, რომელსაც შეუძლია მიიღოს ინფორმაცია ტექნიკური საშუალებების, ანუ სასმენი აპარატების და სხვა დახმარების საშუალებით. მაგრამ ჟესტური ენა ყველა კატეგორიისთვის არის მნიშვნელოვანია სიფრცეში ინფორმაციის მისაღებად. 2 მეტრი, 1 მეტრი დაშორება, ბაგეებიდან კითხვა და ასე შემდეგ. რაც შეეხება კითხვას მუნჯური ენა, ეგეთი ენა მუნჯური არ შეიძლება არსებობდეს, იმიტომ რომ ენა ენაა. კარგით, და სოფოს მინდა ვთქვა ახლა ჩვენ დილა მშვიდობისას თქმა, მე და ზაზამ ვიცით ბევრ ენაზე, მაგრამ არ ვიცით ჟესტების ენაზე. თუ შეიძლება გვასწავლოთ ახლა და ეთერი შესაბამისად დავასრულოთ აი ამ ფრაზით. მარტო დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. აა, ძალიან მარტივია. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა და დიდი მადლობა თქვენ მობრძანებისთვის. ბედნიერ დღეს გისურვებთ, ბევრ წარმატებას აი და რაც თავარია, ესეთი კარგი საქმისთვის უდიდესი მადლობა, რომელსაც აკეთებთ ყველანი ერთად. გემშვიდობებით საუკეთესო. სოფო, ნახვამდის გესალმა. დილა მშვიდობისა, მისალმება უფრო კარგი. კარგი, დიდი მადლობა. ყველა ძმა მშვიდობებით მსმენელს, ყველას დიდი მადლობა ყურადღებისთვის. Программа «5 часов».